ერთი ლამაზი თხოვნა და შევასრულოთ მეგობრებო. ჩვენს ქვეყანას გაუმარჯოს. და ფრიდომ ბოლქვაძეს უნდა მიუძღვნათ ყველაზე მაგარ კაცს და მთელ საქართველოს ამ სიმღერით ულოცავს, რა თქმა უნდა, ახალ წელს და ჩვენს კარგად გამოგვდის. ჩემო ლამაზო სამშობლო, შენ კი გენაცვალე, წავიდა ჯობა. ბალახი ვარ და მიწავა
Zedrom mami džebi Zedgul zeratom mabijem, Anna zeratom magijem, Trapiali de kachelavi, Chedav, kots nas dagigeb machedak, rogorcem ni bliachi, tzamodik, tzamodik, egre rajavu rober ramogadis, mechom siko arul solamobadik, shezgul srahatsashit, dagitzedik. Dagitzedik, datugi bolot, kawagitzedik, shensmotatzebaz maimtzedik, pasuch suer mot kawagiz, Salve ჯგუფი წევრებს მოდი კარგი ხარ ჯაბ გიმღერებ რამეს თუ მე გავაგრძელო მოსავლეს ვამღერებ ერთს ვამღერებ როგორ გამოურჩთენი ნახოთ მე გო დავა ჯაბ 260 კაცი გიყურებს მაო Shena ki goda mesvaga,
ეს შეგენაცვალეთ, არ შედარში მეგობრებო, დაში მადლობა. ჯიგრები ხართ, კარგები ხართ, გაიხარეთ მეგობრებო. ეს რამდენი უთვალავი კომენტარია, საღოლ ზეზვა და ასე. შემდეგ მოდის, მოდის ტაძარიო. ტაძარში შევალ და იმღერე გთხო. აх, ეხლა მოდი ამის მერე შემოვკარი, მანამდე ერთ ორ ჭიკას დავლეთ მე და ჯობა გაროჩე, ცოტა კიდე მოვიხოდებით. აუცილებლად შემოვალთ მე, გაგიმარჯოთ. გენაცვალეთ გულებში ჯგუფელებო, ღმერთმა დაგლო ცოტა გაგაძლიეროთ 2022 წელს. მრავალს დაესწარით.